გიორგი ანწუხელიძეს შეურაცხყოფს. ჩვენ დღეს ვართ აქ იმისთვის, რომ ნამდვილი საქართველოს ხმა გავაგონოთ მოღალატე ივანიშვილს და მის ამხსოვნებს და მათ პატრონს კრემლში, რომ ანწუხელიძე გმირია, ანწუხელიძე უკვდავია და უკვდავია ქართული სახელმწიფო, რომელსაც ვერაფერი დააკლო პუტინმა და ვერაფერს დააკლებს პუტინის მონა ბიძინა ივანიშვილი. დიახ, ანწუხელიძე გმირია, ის უკვდავია და სწორედ ისე, როგორც მან არ დაიჩოქა მტრის წინაშე, ისე არასოდეს დაიჩოქებს საქართველო შიდა თუ გარე მტრის წინაშე. დიდება გმირებს, დიდება საქართველოს, ღმერთი ფარავდეს საქართველოს. რუსული რეჟიმის პარტკომმა და ფაქტობრივად მათმა ხმის გამაჟღერებელმა თია წულუკიანმა გვამცნო, რომ გიორგი ანწუხელიძე განას საქართველოს ერთიანობას შეეწირა. ის შეეწირა თურმე რაღაცა პიარს. ამაზე მეტი მოღალატეობრივი, ამაზე მეტი სამარცხვინო რა უნდა თქვა და რა უნდა გააჟღერო ეგრეთ წოდებულმა ხელისუფალმა და იმ რეჟიმმა, რომელმაც ფაქტობრივად ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი ბოლომდე ჩამოანგრია და ამის პასუხი აუცილებლად დარწმუნებული ვარ იქნება ქართველი ხალხისგან. ძალიან კარგად მახსოვს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისგან, როდესაც მივიღეთ დავალება, რომ ჩვენ აგვეშენებინა გიორგი ანწუხელიძეს მემორიალი აქ, სოფელ ალვანში, ჩვენ ვჩქარობდით, ყოველდღიურად ვჩქარობდით, ეს იყო 2013 წელი და ვჩქარობდით, იცით რატომ? ზუსტად ვიცოდით, ვინ დაიპყრო ქვეყანა და ვინ შეიპყრო ქვეყნის სადავეები, რუსმა ივანიშვილმა. და ჩვენ ვჩქარობდით იმისთვის, რომ დაგვესრულებინა მემორიალი და ამაში ჩართული იყო სოფელი ალვარი, მთელი სათუშო, მთელი სოფელი და აგერ გვერდში მიდგას მე სოსო ბაბულაიძე, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი იყო ამ ყველაფრისა. და 2013 წლის 26 ოქტომბერს ჩვენ მოვასწარით, სანამ ივანიშვილი სრულად ჩაიგდებდა სადავეებს და ჩვენ გავხსენეთ გიორგი ანწუხელიძეს მემორიალი, რომელიც არის მაგალითი დღეს არა მარტო თუშებისა, არა მარტო კახებისა, მთლიანად საქართველოსი. და დღეს აქ მოდიან ახალგაზრდები და პატივს მიაგებენ გიორგი ანწუხელიძეს. პატივს მიაგებენ მის გმირობას. 26 ოქტომბერს 2013 წლის სწორედ აქედან მიხეილ სააკაშვილმა გმირობის წოდება მიანიჭა. ექვთიმე თაყაიშვილს, ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას, გენერალ მაზნიაშვილს და ყველა იმ გმირს, რომლითაც უნდა იამაყოს ქართველმა ხალხმა. დიდება გმირებს, დიდება თავისუფლებას და არ ჩაივლის გიორგი ანწუხელიძეს გმირობა ისე, ჩვენ გავიმარჯვებთ, რა თქმა უნდა, როგორც რუსულ რეჟიმზე ჩვენს ქვეყანაში, ისე იმ რეჟიმზე, რომელიც მუდმივად ცდილობს ჩვენი ქვეყნის დაპყრობას. ჩვენ ვართ ეს გიორგი ანწუხელიძის მემორიალთან. გიორგი ანწუხელიძე არის სიმბოლო, სინამდვილეში ეს არის სიმბოლო საქართველოსის, სიმბოლო სიმხიცის, სიმბოლო მეობის, სიმბოლო კეთილდღეობის. 7 აგვისტო არის ტრაგიკული თარიღი ჩვენს ისტორიაში. 2008 აგვისტოს რუსეთმა სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესია განახორციელა საქართველოს წინააღმდეგ. ეს იყო რეპეტიცია იმის, რაც სინამდვილეში დღეს ხდება უკრაინაში. მართლა ტრაგიკული და აუტანელია მოსასმენა, როდესაც ეს რაღაცა ეწოდებული კომისია ასე იხსენიებს ჩვენს ეროვნულ გმირს, ჩვენი ქვეყნის სიმბოლოს. ეს კომისია ზუსტად ამისთვის არის შექმნილი, რომ გაასამართლო წარმატების ის 9 წელი, რომელიც საქართველოს ისტორიაში შეიძლება ითქვას, რომ არის სრულიად უნიკალური. ქართული ოცნება არის დაკავებული საქართველოს ისტორიის რევიზიით, მაგრამ აქედან ზუსტად ამ მემორიალიდან ვთქვათ, რომ ეს რევიზია არ განვვა ამის გატარებას, ამის გაკეთებას. ქართული ოცნების რეჟიმს არ მისცემს საქართველოს და არ მისცემს საქართველოს. საქართველოს აუცილებლად გაიმარჯვებს. ჩვენს ისტორიაში ყოფილა ასეთი უცლები, ყოფილა ღალატის უცლები, მაგრამ ჩვენი ისტორია სინამდვილეში არის
გმირობით სავსე თავდადებით და აი ამ გმირობით და თავდადების ერთ-ერთი სიმბოლო არის გიორგი ანწუხელი და ახლა ოდნავ ჩვენ დღეს აქ მოვედით 7 აგვისტოს გიორგი ანწუხელიძის ქართული გმირობის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო სიმბოლოს მემორიალთან, რომ პატივი მივაგოთ გიორგის ხსოვნას და აქვე პატივი მივაგოთ ყველა იმ გმირის ხსოვნას, რომლებიც დაიღუპენ რუსეთის აგრესიის იმ 5-დღიან პერიოდში და ისევე როგორც რამოდენიმე ათეული, დაახლოებით 60 ჩვენი თანამოქალაქე, ჩვენი ძმა, ჩვენი გმირი დაიღუპა უკრაინის მიწაზე ბოლო 3 წელიწად-ნახევრის განმავლობაში, იმიტომ რომ ისინიც სწორედ ზუსტად ისევე როგორც გიორგი იბრძოდნენ საქართველოს თავისუფლებისთვის და საქართველოს სახელმწიფოს სუვერენიტეტისთვის. ჩვენი ვალია თითოეული ქართველის, რომ ამ გმირებს, ამ ადამიანებს ყოველთვის პატივი ვცეთ, მივაგოთ მათ ხსოვნას პატივი, იმიტომ რომ ჩვენმა მომავალმა თაობებმა იცოდნენ რა არის ღირსება, რა არის თავდადება და რა არის გმირობა. ჩვენ ვხედავთ ბოლო მთელი ამ 6 თვის განმავლობაში, როგორ მუშაობდა ეგრეთ წოდებული კომისია, სინამდვილეში ხალატის კომისია, რათა გადაეწერა არა მხოლოდ საქართველოს ისტორია, არამედ გადაეწერა ქართული ღირებულებები. გაეუქმებინა ისეთი ფასეულობა, როგორიც არის თავმოყარეობა, როგორიც არის ღირსება და როგორიც არის სამშობლოს სიყვარული და პატრიოტიზმი. აი ეს ღირებულებები, რაზეც ქართველობა საუკუნეების განმავლობაში იზრდებოდა და ჩვენი შვილებიც სწორედ ამ ფასეულობებით იზრდებიან, ამ ღირებულებების გაუქმება, ძირის მოთხრა იყო ერთ-ერთი მიზანი ამ ღალატის კომისიის. რა თქმა უნდა, პარალელურად იმისა, რასაც აკეთებენ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის, ცდილობენ ჩვენი პარტიის გაუქმებას, ცდილობენ მიხეილ სააკაშვილისთვის დამატებითი ბრალის შეთითქმას და რაც შეიძლება მეტი ხმით ციხეში გამოკეთვას და აქვს კი კონკრეტული პოლიტიკური ამოცანები, რომელიც დაისახეს, მაგრამ მთავარი მიზანი იყო საქართველოს ისტორიის გადაწერა ისევ და ისევ რუსეთის და პუტინის დავალებით, იმიტომ რომ 3 წელიწად-ნახევრის წინ ყველა მიხილას ტელევიზორებში, ლაივში, როგორ დაესხა თავს ჩვენს მეგობარ უკრაინას, რუსეთის შეიარაღებული ძალები და აგრესიის პირდაპირ თვითონვე გააშუქეს ლაივში ეს აგრესია, როგორ წამოიწყეს 24 თებერვლის დილას შეტევა უკრაინის სახელმწიფოზე და ეხლა უნდათ დაანახონ მსოფლიოს ქართველების, თავისი ქართველი კოლაბორანტების ხელით, რომ სინამდვილეში სხვებიც არიან თურმე რუსეთის წინაშე დამნაშავეები და ეს სხვა ამ შემთხვევაში არის სამწუხაროდ ქართული სახელმწიფო, ქართველი ხელისუფალთა ხელით დაწერილი, ეს გადაწერილი ისტორია. მაგრამ არ გამოუვათ არაფერი, იმიტომ რომ ისტორიას დაწერენ როგორც სპეციალისტები, როგორც ისტორიის მცოდნეები და მეცნიერები, ასევე ამ ქვეყნის პატრიოტებიც დაწერენ და ასევე ნეიტრალური ადამიანებიც ევროპიდან და სხვა ქვეყნებიდან და ის მცდელობა, რაც აქვს სულ უკიანს, რომ ჩვენ ხო ვიცით რაც უნდა, რომ სახელმძღვანელოებში შეიტანოს ეს თავისი კომისიის და მესამე თუ მეოთხე კლასიდან არ ვიცი რომლიდან იქნება სწავლება ამ ისტორიის აესე გადაწერილად, მაგრამ მაქამდე მათ არ დასწავლდნენ. ნუ გონიათ რომ მუდმივად ხელისუფლებაში იქნებიან და მათ დაწერილი სახელმძღვანელოებით მეოთხე და მეხუთე კლასელი ბავშვები ისწავლიან საქართველოს ისტორიას. ეს ასე არ მოხდება, რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავასრულოთ ეს რეჟიმი, უნდა დაემხონ ყოველგვარი ძალადობის გარეშე, იმიტომ რაც მეტი იქნება ადამიანი, რაც მეტი ხალხი იქნება ქუჩებში, შემდეგი კვირების განმავლობაში, თუნდაც 4 ოქტომბერს, მით უფრო სწრაფად დასრულდება შვიდობიანად, არაძალადობრივად ეს რეჟიმი და ვეღარ მოასწრებენ ქართული ისტორიის სახელმძღვანელოების ისე დაწერას, როგორც მათ სურთ.